Saba Buadze, memas mi salmebis, Lelus წარმოადგენს. Saba moge salmebit, rogori e Lelus pozicija, rogori unda iqos politikuri ძალების, საზოგადოების, თქვათ, აქტიური ადამიანების რეაქცია, ხელისუფლების გადაწყვეტილებაზე, შემოაბრუნოს განსახილველად ეგრეთ წოდებული რუსული კანონი. Ისეთ მოდით, უფრო ფართო კონტექსტში შევხედოთ დიანა. 12 წლიანი მართველობის შემდეგ ძალიან დაძაბულდა მნიშვნელოვან არჩევნებში ამ ხელისუფლების შეთავაზება არის თავისი უკან წაღებული და აკრეფილი აი ამ სამარცხვინო კანონპროექტის ხელახლა ინიცირება. Ეს არის ის საკითხი, დარღვეული პირობების კომპლექტით მიდის არჩევნებზე. Შეუბნება რომ ეს და აქ მაქვს აი კობახიძის მათი ახლანდელი პრემიერ-მინისტრის განცხადება რადონეზე არც ერთი პროცენტით ფასი არ აქვს მათ სიტყვას და ეს კაცი ამბობდა ამ კანონპროექტის გაწვევის მერე რომ ეს არის ჩვენი მკაფიო პოლიტიკური გადაწყვეტილება რაზეც დღეს დილით ავიღეთ პოლიტიკური პასუხისგებლობა ეს საკითხი აღარ განიხილება ჩვენს მიერ ეს არის პირობა რომელიც არის მიცემული ამ მომრჩევლისთვის საზოგადოებისთვის ჩვენ პირველ რიგში ანგარიშვალდებული ვართ საზოგადოების წინაშე ეს არის მყარი პირობა რომელიც ბუნებრივი არ გადაიხედება და ეს კიდევ ერთხელ იცით რას ადასტურებს დიანა რომ ეს ხალხი არის ანგარიშვალდებული არა ქართველი ხალხის მიმართ არამედ ბიძინა ივანიშვილის მიმართ და ივანიშვილი თავის მხრივ ემსახურება ამ ქვეყანაში პუტინის რუსეთის ინტერესებს და აქედან გამომდინარეობს ის რომ თავისი მართველობის 12 წლის თავზე ერთადერთი შეთავაზება მათი პოლიტიკური არის ეს უკან სამარცხვინო ფორმით უკან გაწეული კანონპროექტის რეინიცირება და ეს არის არა მხოლოდ კანონპროექტის რეინიცირება, ეს არის საქართველოს რუსულ ორბიტაზე ხელახლა რეინიცირების და შეთრევის მცდელობა და ბუნებრივია რომ ჩვენ არ უნდა მივცეთ მათ ამისი საშუალება და მათ შორის არ უნდა მივცეთ საშუალება რომ გაექცენ იმ საკითხებს რომლის გადაფარვასაც მათ შორის ცდილობენ აი ამ ძალიან ვერაგი კანონპროექტი. ეს ბატონო, უნდა კითხოთ, ეს არის კი ბატონო. შიდა პოლიტიკურად ერთი წუთი დავასრულოთ შეიძლება. Саба, კითხოთ უნდა რისი გადაფარვა მიზანი არის რომ გადაფარონ ის საკითხები. მკითხეთ არსად არ მივდივარ დიანა. შიდა პოლიტიკურად მათ უნდათ რომ გადაფარონ ის სრული ვაკუუმი რომელიც შექმნილი არის გამქრალ 200,000 სამუშაო ადგილზე, პენსიებზე, ახალგაზრდების დასაქმებაზე, მასობრივ ემიგრაციაზე, ნარკოპანდემიაზე რომელიც ამ ქვეყანაში არის, აი უნდათ რომ ვაკუუმი რომელიც ამ საკითხებზე შეიქმნა ამოავსონ აი ამ კანონპროექტით რომლის უფრო დიდი მიზანიც არის შეფერხება ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. Da ის რომ ამ კანონს შეუძლია რომ შეაფერხოს ჩვენი ქვეყნის ევროპული ინტეგრაცია, ეს არის ფაქტი. ეს ჩვენ მოგვისმენია არაერთხელ ჩვენი ევროპელი პარტნიორებისაგან, მაშინ როდესაც იღებდნენ ამ კანონს. Da არა მხოლოდ ეს, ჩვენ უნდა უფრო ფართო კონტექსტში დავინახოთ. დღეს ეს არის რუსული კანონი, გუშინ ეს იყო სასამართლოზე ევროკავშირის რეკომენდაციის პირდაპირ უგულებელყოფა და იმისი თქმა რომ მოსამართლეების ამ ძირგამომპალი მოსამართლეების კეთილსინდისიერება არ შემოწდება. ამაზე თქვენს უარი, იმის წინ საარჩევნო რეკომენდაცია, რომელიც ევროკავშირის 9 რეკომენდაციაში იყო, ამაზე თქვენს უარი და ეს არის დემარშის ნაწილი, ეს არის საბოტაჟის ნაწილი ამ ქვეყნის ევროპული პერსპექტივისათვის და შიდა პოლიტიკურად რა თქმა უნდა ახლა მათ ურჩევნიათ რომ ამ საკითხებზეც ვისაუბროთ ნაცვლად იმისა რომ ვილაპარაკოთ იმაზე როგორ გააქრეს ამ ქვეყანაში 200,000 სამუშაო ადგილი და ევროკავშირ შეუძლია და ლელოსაც შეუძლია ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე რომ ეს 200,000 სამუშაო ადგილის დეფიციტი ამოავსოს მაგრამ ამ ხელისუფლებას ურჩევნია ძალაუფლება, ძალაუფლებით თქმობა რომ შემდეგ უმაღლესი ტრიბუნებიდან ვისმინოთ მათი აი ეს უზნეო საქციელი, რომელსაც ყოველდღიურად ვისმენთ. სამარცხვინო, თანამდებობისთვის შეუფერებელი, ანტისახელმწიფოებრივი და ანტიქართული. კი ბატონო, Саба, გადაფარვა ახსენეთ თქვენ. ეს არის გადასაფარა, საზოგადოებას ტესტავენ, უნდათ რომ აი ეს გამარჯვების გემო გადატეხონ წინასაარჩევნოდ, მურუსიძეს ეფარებიან, როგორც თქვა თინახი და შემა დაწერა. აი სხვადასხვა გვარი ვერსიები არის. აი რა რითი არის ეს ნაკარნახევი? რა გარანტია აქვს რომ არ მოყვება ამას? არ მოყვება ამას? ეს თქვა რაღაც სერიოზული პროტესტი. მო
მოტივით მტრობენ საქართველოს. ამის ანალიზში მე არ ვაპირებ, რომ შევიდე ივანიშვილი და ქართული ოცნება, რატომ ემსახურებიან პუტინის რუსეთის ინტერესებს საქართველოში. ამის ანალიზი მე არ მაინტერესებს. შედეგი არის ის, რომ ამ ქვეყანაში გაზრდილი არის რუსეთზე დამოკიდებულება, არამხოლოდ პოლიტიკური და არამხოლოდ იმიტომ, რომ რუსული კანონების პირდაპირ კალკით გადმოტანას ცდილობენ, არამედ ეკონომიკური და სავაჭრო დამოკიდებულება გაზრდილია, ხორბალი და ფქვილი რუსეთიდან შემოდის თითქმის 100%-ით, საწვავი რუსეთიდან შემოდის ძალიან დიდი ნაწილი, შემოდინება გვაქვს უკონტროლო რუსების საქართველოში და სავიზო რეჟიმის დაწესებას არაპირებენ, პირდაპირი ფრენები არის აღდგენილი, ჩვენი ღვინის ექსპორტი რუსეთში არის უკიდეგანოდ გაზრდილი და შემაშფოთებლად გაზრდილი, იმიტომ რომ ეს ბაზარი რომ გადაიკეტოს ამას ღვინის ბაზარზე და მათ შორის ეკონომიკაზეც ექნება სერიოზული გავლენა, რუსული კომპანიები მონაწილეობენ სახელმწიფო ტენდერებში, რუსული სანქცირებული ფული თავისუფლად შემოდის ამ ქვეყანაში, საქართველო დღეს არის რუსეთის საგარეო პოლიტიკის და უფრო მეტად გამტარებელი ვიდრე ევროკავშირის და კოლექტიური დასავლეთის და ეს არის შედეგი. რატომ აკეთებენ ამას, მე არ ვიცი. ფაქტია, რომ ემსახურებიან რუსეთს, ალბათ იმიტომ აკეთებენ, რომ ამით აქვთ სარგებელი. რუსეთის მხარდაჭერით აქვთ შესაძლებლობა, რომ შეინარჩუნონ ხელისუფლება და მერე ამ ხელისუფლების ხარჯზე გამდიდრდნენ, მოიპარონ ფული და ივანიშვილიც გამდიდრდეს და ძალაუფლებით დატკბეს. მე არ მაინტერესებს ეს. მე ერთი რაღაც შემეძლია თქვა, რომ ამ ქვეყანას რუსეთში ვერ შეათრევენ. როგორ ძალიანაც არ უნდა ეცადონ, როგორი დაჟინებითაც არ უნდა ეცადონ ამ საბოტას. საბა, თითქოს ისინი ნერვიულობდნენ და წუხდნენ. ეს იქნება დროებითი, როგორც მათი ხელისუფლება არის დროებითი. ისინი თითქოს ნერვიულობდნენ და წუხდნენ იარლიღზე რუსეთი და რუსული. და კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ რაღაც ისევ დაუბრუნდნენ ბუნდოვანების ვითარებას, როდესაც კანდიდატის სტატუს ახლა რუსულ ხელისუფლებას ან პრორუსულს ხომ არ მისცემდნენ და ამ კანონის თავიდან შემოტანით, ახლა ეს მარტის ესთეტიკაში, გასული წლის მარტის ესთეტიკაში რატომ ბრუნდებიან? ანუ კიდევ რატომ უნდა გინდოდეს აიტანო, რომ აი ეს რუსული კანონი, რუსები და ასე შემდეგ. დღეს ძალიან ბევრი კომენტარი არსებობს და არამხოლოდ პოლიტიკური ოპოზიციის მხრიდან, საზოგადოებისთვის აქტიური ადამიანები, სხვათა შორის მათ შორის ბიზნესის წარმომადგენლები, გვაცალეთ ამ ქვეყანაში ვართ, არსად არ გავრბივართ და გვაცალეთ ცხოვრება, ასეთი იყო მათი კომენტარები. ხო, არავის. ეხლა თვითონ არიან ესენი სალაროსთან და ღუმელთან და უნდათ რომ ის პური, რომელიც ამ ქვეყანაში უნდა გამოწვეს, წავიდეს მარტო მათი კეთილდღეობისთვის. და აცალონ კი არა, გაგიჟებული ტემპებით ხდება ამ ქვეყნის და ჩვენი ხალხის სიკეთის და ქონების დატაცება და გააკეთებენ ყველაფერს. ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ მოასწრონ რამენაირად და ჩვენი უბედურების ხარჯზე გამდიდრდნენ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ვერც ერთი მათი კამპანია, ვერც ეს, ვერც წინა კამპანია, ვერც ერთი კამპანია ვერ გადაფარავს იმ ძიმე რეალობას. ძიმე რეალობა არის ის, რომ ისინი პირდაპირ გაუხსნეს აქ რუსეთის ჰიბრიდული ომის პოლიგონად გადააქციეს ჩვენი ქვეყანა და ივანიშვილს უნდა რომ აი ამ პოლიტიკურ ჭაობში და წუმპეში და უბედურებაში გვაცხოვროს ჩვენ. და არ მოხდება ეს ასე. არ მოხდება და ჩვენ გავაგზელებთ მათ შორის იმ საკითხებზე ლაპარაკს, რომელიც აწუხებს საზოგადოებას. ეს არის გამქრალი სამუშაო ადგილები, ეს არის დაბალი პენსია, რომელიც უბრალოდ ელემენტარულ საკუთარი თავის რჩენას ვერ უზრუნველყოფს, ეს არის გაქცეული ახალგაზრდები ამ ქვეყნიდან და ნარკოპანდემია, რომელსაც აგერ გუშინ ბათუმში ორი ახალგაზრდა ადამიანის სიცოცხლე შეწირა. როცა ამაზე არ გაქვს პასუხი, რა თქმა უნდა, გირჩევნია რომ ილაპარაკო სხვა რაღაცაზე, თუნდაც ეს იყოს რუსული, იმიტომ რომ მათთვის რუსული არ არის შეურაცხყოფა და პრობლემა. მათთვის რუსული არანაირად არ არის პრობლემა. აწუხებთ იმიტომ, რომ იციან, რომ ქართულ ხალხში ამას აქვს ძალიან სერიოზული რეზონანსი და უკმაყოფილება და სხვა მხრივ არაფერი არანაირად არ აწუხებთ. არიან პირდაპირ პუტინის რუსეთის დავალებების შემსრულებლები ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ დესტაბილიზაცია, არეულობა, რუსეთის ეკონომიკური დამოკიდებულება და უპერსპექტივობა და რუსეთის პოლიტიკური და ეკონომიკური უკანაეზოდ საქართველოს ყოფნა არის მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ხალხის ინტერესებში. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს ხელისუფლება შეიცვლება, საქართველოს რუსეთში ვერ შეათრევენ,
ჩვენ 200.000 სამუშაო ადგილს ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე აუცილებლად ამოვავსებთ. ამ ქვეყანაში პენსია გახდება 1000 ლარი, ახალგაზრდები აქედან არ გაიქცევიან და დაიცავენ ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს და პერსპექტივას, რომელსაც არ აქვს ალტერნატივა აი ამ შულავერის კომიტეტის ასე ვთქვათ გზრახვების და გეგმების მიუხედავად. არ აქვს ამას ალტერნატივა. როგორ ძალიანაც არ უნდა ცდილობდნენ, რომ მაშინ წინა საბჭოთა ოკუპაციის სათავეში სამწუხაროდ ქართველები იდგნენ, აქაც ჩვენი ქვეყნის გარუსების ხელახალი მცდელობის სათავეში დგანან ფორმალურად ქართველები, მაგრამ ამ ხალხს საქართველოსთან, საქართველოს სახელმწიფო ინტერესთან აბსოლუტურად არაფერი არ აქვს საერთო. წინააღმდეგ შემთხვევაში აი ასეთი რეზონანსით უკან გაწვეულ სამარცხვინო მავნებლურ ანტიევროპულ და ანტიქართულ კანონპროექტს არ გაუკეთებდნენ რეინიც. კი ბატონო, მადლობა, საბა, მადლობა. ჩემთვის არის ძალიან ცხადი და გასაგები. მე მათ ამ კითხვის, ამ კამპანიის საპასუხოდ საპასუხო შეკითხვას დაუსვავდი. როგორ გააქრეს 200.000 სამუშაო ადგილი, რას აპირებენ ნარკოპანდემიის შესაჩერებლად და რას აპირებენ მოპარული ფულის დაბრუნებასთან დაკავშირებით და ივანიშვილის მიერ აღიარებული კორუფციის აღმოფხვრასთან დაკავშირებით. გამოვიდა ეს სამარცხვინო უპასუხისგებლო პოლიტიკური წარსულის განსახიერება ღარიბაშვილი და იძახის, რომ მამაჩემსო მრავალმილიონიანი ქონება აქვსო. და არ იძებნება უბრალოდ, არსად არ იძებნება, მრავალმილიონიანი ქონება კი არა, ერთი გაკოტრებული კომპანია იყიდა 2022 წელს, რომელიც მოგებას აწევს და ეს მე რომ ვიცი, ეს ჩემზე კარგად იცის ანტიკორუფციულმა სააგენტომ, ჩემზე კარგად იცის პროკურატურამ, ჩემზე კარგად იცის აბსოლუტურად ყველამ და ივანიშვილმა, მაგრამ მათთვის პრობლემა იცით რა არის? ივანიშვილს თუ მოპარავს ვიღაცას ფული, თორე ქართული ხალხის ფულის მოპარვა როგორც ჩანს ალალია მათთვის. კი ბატონო, მადლობა, საბაბუაძეს დავემშვიდობები. არ გავატანთ ამ ქვეყანას და ეს ქვეყანა ვერ გახდება რუსეთის უკანა ეზო, ამას ვამბობ სრული პასუხისგებლობით. მადლობა, საბაბუაძე იყო ჩვენი სტუმარი.